პროექტის დავასუფთავოთ საქართველოს ფარგლებში მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის მცირე საკონფერენციო დარბაზში გარემოს მონიტორინგის ექსპერტმა, ქიმიის მეცნიერებათა დოქტორმა ნუგზარ ბუაჩიძემ მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლებთან საინფორმაციო შეხვედრა ჩაატარა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ისეთ თემებს, როგორიცაა არაკონტროლირებადი ნაგავსაყრელები და იმ საფრთხეებზე, რაც ადამიანის ჯანმრთელობისთვის სახიფათოა. ამ ტიპის ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო, რატომ ვამბობ იმ ტიპის ქვეყნისთვის, მეთქოს იქ სადაც არ არის სახეფათო ნარჩენების ნაგავსაყრელი. ჩვენ არა გვაქვს, არ ხდება დახარისხება ნაგავის საყოფაცხოვრო ნარჩენების, რომ სახეფათო ნარჩენები მოხვდეს ცალკე ნაგავსაყრელზე. ისე ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც არაკონტროლებად ნაგავსაყრელებს, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, გაუსვათ ამას ხაზი, ეს კონტროლირებაზე არ ალაპარაკა, არაკონტროლებად ნაგავსაყრელებზეა, ისე სადაც საყოფაცხოვრო ნარჩენებს პირდაპირ ადამიანები ყრიან, იქ შეიძლება ყველაფერი მოხვდეს, ხო? შეიძლება მოხვდეს გატეხილი ვერცხლისწყალი თერმომეტრი, შეიძლება მოხვდეს ნათურები, რომელშიც ვერცხლისწყალი შედის და საბურავები, რომელშიც მთელი მენდელევის ტაბულის მეტალებია შიგნით. ეს რაც ყველთან თურად მე იხწნება, რა წლების განმავლობაში როდესაც ყრია ნაგავსაყრელი და გადადის ეს ნიადაგში, თუ მდინარის პირასა და ხშირადაა ხომ ნაგავსაყრელებს რატოღაც ხევებში ყრიან, იქ სადაც მდინარე ჩამოდის. ამიტომ ესე იგი ნაგავსაყრელი გარემოს აბეჭდილი ძირთადად. ეს არის მძიმე მეტალებით, კანცეროგენული მეტალებით. ის შეიძლება მიკრობიოლოგიური ანალიზები გაკეთდა ისეთი კაცრი და აქტიური ბაქტერიებით, როგორც ეშერეხია კოლი და ფეკალური სტრეპტოკოკები და ის ხშირად როგორც ნიადაგში ასევე წყალშიც აღმოჩნდა მდინარეში და ამიტომ აქედან გამომდინარე ნაგავსაყრელი როგორც მიკრობიოლოგიურად ჰიგიენურად ის სანიტარულ ნორმებსაც არ უყურებს, ასევე აბინძურებს ის სხვადასხვა ნივთიერებებით გარემოს.